მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. Ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო და ლენორმანის ორაკული. ერთმანეთს შეეშველებიან ეს ორი დასტა, ორი განსხვავებული დასტა. Საუბრის თემა იქნება, ესე იგი, რაც თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული. Რაც თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული, რა ხდება და რა არ ხდება. Ეს იქნება ტრანსცენდენტური თამაში და თქვენ აირჩევთ. Ვისაც არა გაქვთ საკუთარი თავის იმედი, ანუ რა მოხდება ქადაგებაში, რომ არ მოხდება თქვენი დაპროგრამება, თუ უარყოფით ინფორმაცია ამოვა, არ მოხდება თქვენი დაპროგრამება. Ეს იქნება ერთგვარი ლატარიის პრინციპით გათამაშება ტაროსი. Რომელი რანაირი პასუხიც იქნება, აი ისე წარიმართება თქვენი ჩანაფიქრი. თუ ხართ მზად, ბატონო, დარჩით, მიყურეთ ბოლომდე, მისმინეთ. Ეს არის საჯარო გაშლა. Ისე მაინც გარანტიას ვერ გაძლევთ და არც გაძლევთ, იმიტომ რომ ეს არის საჯარო გაშლა, თქვენ ხართ ბევრი. Ვისაც გინდათ მონაწილეობის მიღება, ამ თამაშში მიიღეთ მონაწილეობა ისე, რომ არ გაასერიოზულოთ. აი ამისი თქმა მინდა, არ გაასერიოზულოთ. მოდით ვნახოთ, აბა, რაც თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული, რა ხდება და რა არ ხდება. ვნახოთ, აბა. Შეგიძლიათ რამდენიმე ჩაიფიქროთ. Mă gândesc că jobia zevidan dava că nu o ies, dar că tu zevidan ga ciunept. Hai să mă gândesc, este jobia de vrat tanat. Hai să te nairat, este că tu nici apic rebuli dan. Rahte bada ra rahte ba. Îmi din aros, dar o să arse transcendentul tamașit, când vis. Თქვენი ჩანაფიქრიდან რა ხდება და რა არ ხდება. Შეგიძლიათ რამდენიმე არგანზე ჩაიფიქროთ და თან ჩაიწერეთ, რომ არაგერიოთ. Ეს ზედა რიგი. Ეს ქვედა რიგი. Ესე. Უბრალოდ თქვენთვის აი ეს არის ზედა რიგი და ეს არის ქვედა რიგი. კი ბატონო, აი ასე. Ეს არის ზედა რიგი, აი აქ ჩაიფიქრეთ რამდენიმე თქვენი ჩანაფიქრი და რა პასუხიც ამოვა იმის მიხედვით, თქვენ გეცოდინებათ რა განხორციელდება და რა არა. ზედა რიგი და ქვედა რიგი. ჩაიფიქრეთ. მოახდინეთ კონცენტრირება. Შეგახსენებთ, საითაც მიდის ჩვენი ყურადღება, იქით მიდის ჩვენი ენერგიაც. Ანუ თქვენი ენერგია ეხლა აქ, რომელიღაც არგანში იგზავნება, არგანისკენ იგზავნება. დავიწყოთ. დავიწყოთ აქედან. Თქვენი ჩანაფიქრი. ღვთის მადლი ჩანს აქ. Აქ ჩანს იცით როგორი რაღაცა, რომ ღმერთი საჩუქარს გიმზადებთ. Აი რას თქვენ ჩაიფიქრეთ, იმასთან დაკავშირებით. Მაგრამ დანარჩენი უკვე თქვენზეა მონდობილი ეს საქმე. Თქვენ რამდენად განავითარებთ ამ სიტუაციას, თუ არ განავითარებთ, ეს უკვე თქვენი საქმეა. თორე ღვთისგან წამოვა მადლი. Არის დიდი პერსპექტივა, რომ ეს განხორციელდეს, აი ეს ჩანაფიქრი, ვინც აქ ჩაიფიქრეთ. Შემდეგი. Ნუ ხართ დაბნეული, ვინც აქ ჩაიფიქრეთ.
nu chiar te abneuli. Ძალიან ახლოს არის უფრო კარგი ვარიანტი, ვიდრე თქვენ აპირებთ რაღაცის გაკეთებას. Უფრო კარგი ვარიანტი იქვე ახლოს თქვენთან, შეიძლება ითქვას სადაც თქვენ ხართ. Ყველაზე თქვენთვის ყველაზე შესაძლებელი ვარიანტია ის, მაგრამ თქვენ ამას ვერ ხედავთ, ან შეიძლება არ ხედავთ. Დაბნეული ხართ. Აი როგორც უღრან დღეში შეიძლება დაიკარგოს ადამიანი. Აი ესე ხართ დაკარგული. Რაღაც უკეთესის ძებაში უფრო მნიშვნელოვანს კარგავთ. Რაღაც ესეთი სიტუაცია. Გიჭირავთ ფანარი ხელში, ანათებთ გზას, მაგრამ მნიშვნელოვანს ვერ ხედავთ. Ვერ ხედავთ გზას. დაბნეული ხართ. Ანათებთ, მაგრამ ვერ ხედავთ. Შემდეგი. Ვინც აქ ჩაიფიქრეთ? Აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. Რა თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული, შემოკარგო? Თქვენ თქვენ ფიქრობთ, რომ ეს თქვენი ვარიანტია და თქვენთვის კარგია და თქვენ ბედნიერად იგრძნობთ თავს და კარგად იგრძნობთ თავს, მაგრამ თქვენ იმყოფებით ენერგეტიკული ქანქარას, ასე ვთქვათ, ენერგოვამპირის ტყვეობაში კი არა და აი რაღაც ანკესზე ხართ წამოგებული. Და მშვენივრად კარგად უგზავნით მას ენერგიებს თქვენი ფიქრებით. Ის იკვებება თქვენი ენერგიით. პასუხი არის აი აქ ასეთი. Ამიტომ გირჩევთ, რომ თქვენ დაეხსნათ ამ პიროვნებას, ან პიროვნებას, ან სიტუაციას, რომ ეს თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული და დაჟინებით, ნუ ფიქრობთ, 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 სულ ფიქრობთ მასზე. Და ვნახოთ, ვინაიდან ამოვიდა აქ, შევეკითხოთ, რამდენად არის პერსპექტივა, რომ განხორციელდეს ეს სიტუაცია თქვენი ჩანაფიქრი ამასთან მიმართებაში. Თქვენ წარმოიდგინეთ, ბედი, ფორტუნა ამოვიდა აქ, სამყაროს უნდა რომ რაღაცა დაგანახოთ თქვენ აი ამ სიტუაციით. Კი ბატონო, ეს ისეთი სიტუაცია, როგორც აი ის რომ არის ნათქვამი, თავგმა თხარა თხარაო და კატა გამოთხარაო. Სანამ თქვენ თვითონ არ დარწმუნდებით, მანამდე ალბათ არავისი არ გჯერათ, ხო? ხო ესეა. Თქვენ თვითონ და დარწმუნდეთ და ნუ ასეც მოხდება ალბათ, რაღაც თქვენ თვითონ და დაინახოთ ამ ურთიერთობაში და ამ სიტუაციაში. Შემდეგ, ვინც აქ ჩაიფიქრეთ? Მე გონი ხედავთ, რომ აქ არის სამიანის ხმლები და ეს არის დასასრული, რაღაცის დასასრული. ხვდებით ხომ? Რაღაცის დასასრული. Ანუ თქვენი ჩანაფიქრი, თქვენი ჩანაფიქრის განხორციელების პერსპექტივა აქ არის ძალიან დაბალი. აი აქ. აბა ვნახოთ შემდეგი. აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. ეს თქვენ ხართ, შეიძლება თქვენ იყოთ, თქვენი ჩანაფიქრი. Თქვენი ჩანაფიქრი, თუ კონკრეტულ პიროვნებაზე გაქვთ ჩაფიქრებული, მაშინ კონკრეტული პიროვნება როგორ არის იცით, ნაბიჯს გადმოდგამს, გადაიფიქრებს, გადმოდგამს, ნაბიჯს გადაიფიქრებს. Რა შეიძლება სიტუაციას, სიტუაციაც ასეთნაირად არის. თითქოს დაიძურება სიტუაცია, მაგრამ მერე ისევ შეწყდება. დაიძურება, გაგეხარდებათ, მაგრამ მერე ისევ რაღაც განვითარება არ აქვს, გესმით? აქტივობას განვითარება არ აქვს. Ირად ურთიერთობასთან დაკავშირებით და კარიერასთან დაკავშირებითაც. Სიტუაცია, სადაც აქტივობა არ არის. Უფრო ფიქრი ჩანს და უფრო სურვილია, ვიდრე აქტიურობა. Შემდეგ. აი აქ ამოვიდა ესეთი სიტუაცია. Ну, прият негативური სიტუაცია, როგორც ხედავთ. Ეს არის მიჯაჭვულობა ადამიანზე, მასზე დამოკიდებულება ჩანს. Თქვენ ხართ ასე, გეფიქრებათ მასზე და ვერ დაგიღწევიათ თავი. Ხო, თქვენი ჩანაფიქრი სავარაუდოდ პიროვნებას ეხება. პიროვნებას, რომელსაც გასაქანი არ აქვს, რომ რაღაც უფრო მეც მიაღწიოს ამ ურთიერთობაში თქვენს სასიკეთოთ. ეს პიროვნება თითქოს რაღაც ჩარჩოებშია მოქცეული. რაღაც ბარიერები არსებობს მის ცხოვრებაში. იმაზე მეც ვერაფერს ვერ მოიმოქმედებს, რასაც აკეთებს თქვენთან მიმართებაში. იგივეს ვიტყოდი სიტუაციასთან დაკავშირებით, თუ თქვა თქვენ სიტუაციაზე გაქვთ ჩაფიქრებული. სიტუაცია, რომელიც რაღაც თითქოს მოჯადოებული წრე არის,
da, nu, magram mi-au picrat pro am adamianis gareșe moște baiș când mi tare bat cueni am adamianis gareșe gzațans marto bavna hot că ideva moviro că batona marto chanhart marto chanhart congratulări pirone bis gareșe aiseti ico es informația modit na hot echla șevekit hot Lenormansats în aiter mișcă când șeg pe titrul ca ișle buda ori tarot kventvis. Și vei găti hot Lenormans, rugor hedavs, când șana pix. Randena tare perspectiva, rom is asrudes. Ra asrudeba da ra arasrudeba. Nahot. Dacă-ți otise. Tunța e la gamova i citra arotit cos me vagi prepehlam ordastas Salvador Dalis da oracols. Gargit, șeuțudot. Șeuțudot e sarari gargis acțieli. Șeuțudot e la aiam asuhebit. Rați guaciuena Salvador Dalis da aro. Ai ezet nairat, didi madlubarum, ce mi-a nertat ihav, didi madlubarum, misminet, tven tanertat iho, ceadarda se utcat aros arhse, transcendentul itamași, tvenu da amugerciat, arganebi, tveni survili sameb, urat că vis concentrații, ta se șemdec, ta imediarum, tven argase, gaseriozuleb, ta iam pasuhev, mitumetes tu uarcopiti pasuhi, om, miretum și dobianat, pozitivurat, da, mi-i redisero, gavertet. Orice, esico, tamași, da, medi araperi. Tkveni chartul obit chatarda, tamași tarostan. Didi madloba rom iqavit chemtan ertat, gamoxvatet tkveni madlireba videos kvemot daazgabet. Es madlireba autsilebelia tkvengan taros mimart. Da, tkventvisats autsilebelia. Vinți echla pozitivul pasuhebe miret, განსაკუთრებით მათვის, რომ ამ პროგრამამ იმუშაოს თქვენთან მიმართებაში. Რა შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის. Შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-383. Მიმეორებ 599-577-383. Დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. Ქვენსავის შეკითხებზე თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით შეიარაღებული, გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, როგორც ცნობილი ფსიქოლოგი, ფილოსოფოსი თუ აი ესეთი სწავლული კურტ ვონეგუტი იტყოდა ხოლმე. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Didi madloba rom iqavit chemtan ertat. Didi madloba rom mismendit, vinc ekhla itsert taros arxs matat didi madloba da visats gamotserili gakt tkvens didi madloba. Minda gisurot jamvteloba, bedinireba, kargat qopna da khvtis farveloba khonodet. Momoval shekhvetramde.